თუ ხარ HR პროფესიონალი, დეპარტამენტის ან ბიზნესის ხელმძღვანელი და გსურს თანამშრომელთა მოტივაციისა და ეფექტიანობის გაზრდა, მაშინ Smart Academy-ს სტრატეგიული HR-ის მენტორინგის პროგრამა შენთვის არის. დღეს თანამშრომლები სულ უფრო ხშირად ითხოვენ განვითარების შესაძლებლობას, სამართლიან შეფასებას და სხვადასხვა სამოტივაციო სქემას. არაეფექტური ან არარსებული შეფასების სისტემის გამო კომპანიები კარგავენ ტალანტებს. ამის თავიდან ასარიდებლად მნიშვნელოვანია კომპანიაში არსებობდეს თანამშრომელთა შეფასებისა და განვითარების პროგრამები. სწორედ ამიტომ სტრატეგიული HR-ის პროგრამის განმავლობაში მენტორებთან ერთად იმუშავებ შენი კომპანიის რეალურ საჭიროებებზე, რაც დაგეხმარება პერფორმანსის მართვის სისტემის დანერგვაში. გაინტერესებს რატომ არის Smart Academy-ის მენტორინგის პროგრამა უნიკალური? თეორიულად და პრაქტიკულად სწავლობ სტრატეგიული HR-ის ხუთ საკითხს. შეფასების სისტემებს, სამოტივაციო სქემებს, უკუკავშირის გაცემის პრინციპებს, ტრენინგებისა და განვითარების დაგეგმვას, თანამშრომლების ჩართულობის გაზომვას და მართვას. პროგრამის დასრულებისას შენ გექნება არა მხოლოდ ცოდნა, არამედ უკვე შექმნილი და ტესტირებული შეფასების სისტემა. ამიტომ დროა შემოგვიერთდე.